კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერში ახალი სამზე თორნიკე კვერენჩკილაძესთან ერთად. სერგო ჩაჩიბაია სუგდიდი სასამართლო 4 წლით და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა სასამართლო რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. სუგდიდიდან თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში ჩვენს კორესპონდენტ პაატა ლაგვილავას ვრთავთ. პაატა, მოგესალმები. დირექტორნიკე, სასამართლო ზუსტად რამოდენიმე წუთის წინ დასრულდა ზუგდიდში, ზუგდიდის რაიონულ სასამართლომ დღეს სერგო ჩაჩიბაიას 4 წლით და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. სერგო ჩაჩიბაიას სასამართლომ დამნაშავედ ცნო ცივი იარაღის ტარებასა და პოლიციელისთვის წინააღმდეგობის გაწევაში. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს გავესაუბროთ სერგო ჩაჩიბაიას ადვოკატს, შალვა შავგულიძეს, რომელიც ჩვენთან ერთად იმყოფება. გამარჯობა ბატონო შალვა. დღეს სასამართლომ განაჩენი რამდენად მართებული იყო ის გადაწყვეტილება, რაც ზუგდიდის რაიონმა სასამართლომ რამოდენიმე წუთის წინ გაგაცნოთ? მოგახსენებ, სამწუხაროდ დღეს ზუგდიდის რაიონმა სასამართლომ გამოიტანა აბსოლუტურად არასამართლიანი, უსამართლო, დაუსაბუთებელი და უკანონო განაჩენი სერგო ჩაჩიბაიას მიმართ. განაჩენი ეყრდნობოდა დაუშვებელ მტკიცებულებებს, რომელთა მოპოვების და დამაგრების დროს დარღვეული იყო არსებითად საპროცესო კანონი. სასამართლომ აბსოლუტურად ტენდენციურად და არაობიექტურად ბრალდებულისათვის საზიანოდ შეაფასა საქმეზე მოპოვებული მტკიცებულებები და ის ბრალდებული დამნაშავედ ცნო მის მიმართ წარდგენილ ორივე ბრალდებაში. რა შეიძლება ითქვას? თავად მოსამართლემ, ქალბატონმა ნატო აკობიამ, ყველაზე უკეთ იცის, რაოდენ უსამართლო და არასწორი გადაწყვეტილება გამოიტანა დღეს. ამას ადასტურებს ის გარემოებაც, რომ სარეზოლუციო ნაწილის, განაჩენის სარეზოლუციო ნაწილის გამოქვეყნების შემდეგ მოსამართლე შეეცადა დაერწმუნებილა დარბაზში მყოფი საზოგადოება, თითქოს რაღაც ობიექტურმა გარემოებებმა შეუშალეს მას ხელი, რომ გამამართლებელი განაჩენი გამოეტანა, თორემ თითქოს შინაგანად ის განწყობილიც კი იყო ამისათვის. ის მიუთითებდა, რომ უნდა არსებულიყო რაიმე ობიექტური მტკიცებულება, რაც დაადასტურებდა, რომ თქვათ, პოლიციელმა შუბლზე არსებული რაღაც დაზიანება თვითდაზიანებით მიიყენა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჯერთი მოსამართლის ამგვარ საქციელს არ ითვალისწინებს საპროცესო კანონმდებლობა. მას უნდა გამოეცხადებინა სარეალიზაციო ნაწილი და დაეტოვებინა დარბაზი. არ მოგეცათ ასევე საშუალება, რომ ნივთკიცებები საჯარო გაგეხადა და სასამართლო პროცესზე გამოქვეყნებული? რა თქმა უნდა, მე უკვე აღნიშნე, რომ განაჩენი დაეყნო დაუშვებელ მტკიცებულებებს და ნივთიერი მტკიცებულება ვერც ის პოლიციელის თითქოს და სერგო ჩაჩიბაის მიერ დახეული პერანგი თუ ქურთუკი და ვერც დანა, რომლის უკანონო ტარებაში ბრალი ედება და დამნაშავედ იქნა ცნობილი ჩაჩიბაია, სასამართლო პროცესზე არც კი იქნა წარმოდგენილი და როცა ჩვენ მოვითხოვეთ მათი წარმოდგენა და გამოკვლევა, ჩვენ მოთხოვნაზეც კი გვეთქვა უარი, არათუ რომ ბრალდების ხარემ თავად არ წარმოადგინა. მე მინდა აღნიშნო, რომ ძალიან გულსატკენია, როდესაც ხედავ მოსამართლეს ამ დღეში. მოსამართლეს, რომელმაც იცის, რაოდენ დიდი უკანონობა ჩაიდინა, უდანაშაულო ადამიანს გამამტყუნებელი განაჩენი გამოუტანა და შემდეგ ცდილობს საზოგადოებას რაღაც მაინც დადებითად წარმოუდგინოს საკუთარი თავი და რაღაც ელოდება კიდევ რომ საზოგადოებამ მის მიმართ გამოთქვას, ასე ვთქვათ, ან მადლიერება თუ არა სიბრალულის განცდა მაინც გაუჩნდეთ, რომ რა ცოდვა მოსამართლე რო ამ დღეშია. სინამდვილეში ეს დაუშვებელი არ შეიძლება. თითოეულმა მოსამართლემ, თითოეულმა პროკურორმა, თითოეულმა ნებისმიერმა ჩვენმა მოქალაქემ უნდა პირნათლად შეასრულოს ის ფუნქცია, რაც სოციალურად ევალება. მოსამართლე, რომელსაც ესეთი დიდი და ღირსეული ფუნქცია აქვს სოციალური სამართლის აღსრულების, არ შეიძლება სხვა რაღაც გარემოებებს მიანიჭოს პრიორიტეტი. მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ჩვენთან მალე დადგება სიტუაცია, როცა მოსამართლეები ობიექტურ და სამართლიან განაჩენებს გამოიტანენ
და კონკრეტულად სერგო ჩაჩიბაიას მიმართ საზოგადოება აუცილებლად მოისმენს გამართლებას. ეს იყო შალვა შავგულიძე, ჩაჩიბაიას ადვოკატი. მე შეგახსენებთ, რომ სერგო ჩაჩიბაია მიმდინარე წლის 25 მარტს დააკავეს პოლიციელებმა. ჩაჩიბაიას დაკავებამდე წინ უძღოდა ესეთი ფაქტი, როდესაც მას დაუკავშირდა ზუგდის კუდის უფროსი რუსლან შომახია და სწოვა პოლიტიკურ პროცესებს ჩამოშორებოდა, თუ ეს ასე არ მოხდებოდა, მას დაემუქნე, რომ დაიჭერდნენ. ჩაჩიბაიამ ამ მუქარის შემდეგ უკვე გააკეთა ვიდეო მიმართვა, გაავრცელა და ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს ეს ვიდეო მიმართვა ახლა პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. დარჩენილი არის დაცვითი სიტყვის საკითხი და შემდეგ სასამართლო გამოიტანს გადაწყვეტილებას. რა გადაწყვეტილება იქნება, ჯერ რა თქმა უნდა, ჯერ არ ვიცით. პროკურატურა ზოგადად პოლიციასა და პროკურატურის საქმიანობაში რამდენიმე დეტალია საინტერესო, რომელიც სერგო ჩაჩიბაიას ეხება. კონკრეტულად სერგო ჩაჩიბაიას დაკავების დროს არ განუმარტეს ის დანაშაული, რისთვისაც მას აკავებდნენ. ასევე მისი საქმე თავდაპირველად იყო როგორც ადმინისტრაციული საქმე აღძრული, თუმცა 5 საათში მას უკვე სისხლის სამართლის კვალიფიკაცია მიენიჭა. სერგო ჩაჩიბაიას თან ერთად ყოფი პირები, რომლებიც პუშკინის ქუჩაზე მის დაკავების დროს იმყოფებოდნენ, გამოძიებას არ დაუკითხავს. ასევე საინტერესოა ის დეტალიც, რომ სერგო ჩაჩიბაიას პოლიცია ედავება წინააღმდეგობის გაწევაში, თუმცა ჩაჩიბაია ამბობს, რომ ეს არ მომხდარა და უბრალოდ ის პოლიტიკური პატიმარია. ეს მან გუშინ სასამართლოს ხდომაზე თავად განაცხადა. შეგახსენებთ, რომ სერგო ჩაჩიბაია შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსანი იყო შევარნაძის დროს. ის პოლიციის უფროსის მოადგილე იყო სამხარეოსი. სერგო ჩაჩიბაია უკვე იხდიდა სასჯელს. მან 4 წელი მოიხადა და 2008 წელს გათავისუფლდა. კოალიცია ქართული ოსნება საჯარო ტენდერს აცხადებს. ტენდერის 3 მიმართულება ცხადდება: პოლიგრაფიული, სატრანსპორტო და სარეკლამო მომსახურება. კოალიციის პრესსპიკერის მაია ფანჯიკიძის განცხადებით, ოპოზიციურ გაერთიანებასთან რაიმე სახის ურთიერთობა მეწარმეებისთვის უკვე სახიფათო გახდა. კონტროლის პალატა მათ კოალიციასთან დაკავშირებულ პირებად აცხადებს და წარმოუდგენლად დიდი თანხებით აჯარიმებს. კოალიცია აცხადებს, რომ ტენდერში მონაწილეობა ყველა კომერციულ სტრუქტურას შეუძლია. კოალიცია ქართულმა ოცნებამ ამა წლის 27 მაისს დაიწყო საარჩევნო კამპანია, რომლის ფარგლებშიც დაგეგმილია უამრავი ღონისძიება, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე მის ფარგლებს გარეთ. ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ მეწარმე სუბიექტებმა ვერ გაბედონ ჩვენთან ამ საკითხებში თანამშრომლობა. ან თუ გაბედეს, ისინი მკაცრად ისჯებიან. პარლამენტში საგაზაფხულო სესიის პლენარული სხდომა მიმდინარეობს. რეგლამენტის მიხედვით დეპუტატებს განცხადებების გაკეთების შესაძლებლობა აქვთ. პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. ნოდარ, კონკრეტულად რა საკითხებზე ისაუბრეს კანონმდებლებმა? ნოდარ, დიახმართო, მაგუდმა დღეს დაადასტურა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ გიორგი კარბელაშვილი სწორედ ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი კანდიდატი იქნება ვაკეში და იგი 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში სწორედ ნაციონალური მოძრაობის სახელით მიიღებს ინფორმაციას, თუმცა იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარეს პავლე კუბლაშვილს დღეს ვეთანსაუბარში არ დაუდასტურებია მედიაში გავრცელებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ გიორგი კარბელაშვილი შესაძლოა იყოს ნაციონალური მოძრაობის პირველი ნომერი. შესაძლოა პატრ კარბელაშვილი იყოს ვაკეში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი. არ შეხება სიაში პირველ ნომერს, მეორე ნომერს, ნუ გაუცხრეთ მოვლენებს, აუცილებლად დადგება ის, რომელსაც სიის წარდგენის რო იქნება, შესაბამისად სიის ასე ვთქვათ კონფლიქტაციასთან დაკავშირებით უკვე მოგვიანებით შეგვიძლია ინფორმაცია მიიღოს. ყოველი სასესიო სამშაბათი არის რეგლამენტით გამოყოფილი დეპუტატების განცხადებებისთვის და ამ რეგლამენტის მიერ მინიჭებული ამ უფლებით ისარგებლა დღეს როგორც ოპოზიციის, ასევე უმრავლესობის წარმომადგენლებმა დღეს საპარლამენტო ტრიბუნიდან. ოპოზიციის მხრიდან საკმაოდ ბევრი საკითხი დაისვა, მათ შორის იყო საუბარი მედიის პრობლემებთან დაკავშირებით. ასევე ქრისტიან დემოკრატებმა უპასუხეს პრეზიდენტის რამდენიმე დღის წინამდელ გამოსვლას ეროვნულ ბანკში, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებს უპასუხა მართველი გუნდის წარმომადგენლებმაც. ხელისუფლება აშკარა პირდაპირ ზეწოლას ახორციელებს თავისუფალ მედიას. და მინდა ვიკითხო, რას ნიშნავს მეცხრე არხის გამორთვა? რას ნიშნავს მერის ინიციატივა სულ ერთ სამარცხინო?
როცა სამაშო ტაქსებში აგზალეს რადიოს მოსმენა, სანამ შეიძლება დაეცეს ადამიანი და რას ნიშნავს ბერთვით მედიაზე ზეწოლა. პრეზიდენტი სააკაშვილი მოახლოებული საარჩევნო კამპანიის განმავლობაში დადის სხვადასხვა ადგილას და თავის ოპოზიციონერობას თამაშობს. ამბობს, რომ ჩავარდა ინდუსტრიული ზონა და რომ ის იყო დიდი შეცდომა ფოთში, რომელიც მისმა მთავრობა მიიღო. გეგონება, ეს მთავრობა გიორგი თარგამაძის მთავრობაა და არა თავად მიხეილ სააკაშვილის. არჩევანი იქნება ის, როგორიც უნდა იყოს. და ამიტომ ველოდეთ იმას, რომ ოქტომბერში ქართველი ხალხი, როგორც ადრეც გითხარით, გამოგიტანს განაჩენს. და რომ ველოდეთ იმას, რომ საქართველო არ შეაჩერებს შენებას და განვითარებას. ბუნებრივია, რომ ჩვენს ამ დარბაზშიც ცხარე დებატებია, მაგრამ სამწუხაროდ იმის ნაცვლად, რომ უამრავ პრობლემაზე, რაც ქვეყანაში არის, იმ გაჭირვებაზე, სოციალურ, ეკონომიკურ საკითხებზე, საქმიანი საუბრის ნაცვლად არჩეულია ოპონენტების მხრიდან პოპულისტური განცხადებები და უპასუხისმგებლო განცხადებები. პოპულიზმის მეტი არაფერი არ შეიძლება დაერქვას, როდესაც დღევანდელი ეკონომიკური ვითარება საბჭოთა პერიოდს დარდება და საუბარი არის ჩაის პლანტაციებზე, რომელიც თითქოს და ამ ხელისუფლებამ გააკეთა. ამ თვეში პარლამენტის სესიაზე შესვენებაა გამოცხადებული უკვე დღის მეორე ნახევარში. დეპუტატები განიხილავენ საკონსტიტუციო ცვლილებას, რომელიც ითვალისწინებს ლაზიკასთვის განსაკუთრებული სტატუსის მინიჭებას. მე შეგახსენებთ, რომ მართველი გუნდის მიერ დეკლარირებული იდეა ის, ანუ მიზეზი იმისა, თუ რატომ ანიჭებენ ლაზიკას განსაკუთრებულ სტატუსს კონსტიტუციით, არის ის, რომ ლაზიკას კონსტიტუციით უნდა იყოს გამყარებული ის, რომ მიენიჭოს ეკონომიკური შეღავათები, ასევე კონდეს მას ფინანსური შეღავათები. თუმცა ოპოზიცია ამბობს, რომ ფინანსურ და ეკონომიკურ ავათებს კონკრეტული ქალაქისთვის არ ჭირდება საკონსტიტუციო ცვლილება და ეს კანონითაც არის ამის დარეგულირება შესაძლებელი. მადლობა ნოდარ. პარლამენტიდან ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. ხმაური იყო დღეს 117 სკოლაში, სადაც დილიდან მე-9 და მე-10 კლასელებისთვის ქიმიის გამოცდა უნდა ჩატარებულიყო. სკოლის ეზოში შეკრებილი მოსწავლეები და მათი მშობლები ქართულის გამოცდის შედეგებს აპროტესტებდნენ, რომელშიც მე-9 კლასელთა 90% ჩაიჭრა. მშობლების და მოსწავლეების განცხადებით მასწავლებლებმა გამოცდების დანიშნვის შესახებ ათიდღით ადრე აცნობეს. სკოლის ეზოში შეკრებილ მოზარდებთან ქართული ოსნების ერთ-ერთი ლიდერი სოზარ სუბარი მივიდა, თუმცა დირექტორთან შეხვედრად სკოლის შენობაში ის არ შეუშვეს. მოსწავლეების ხმაურიანი პროტესტის შემდეგ სკოლის ერთ-ერთმა პედაგოგმა მოზარდებს სასიამოვნო არდადეგები უსურვა და გამოცდების გაუქმების შესახებ განაცხადა. დირექტორმა განაცხადა, რომ გამოცდები მოხსნილია, თვითონ გამოვა 5 წუთში და დაგელაპარაკება. ჩვენი დირექტორი, ეს დირექტორი ახალი დანიშნულია, 2 მაისს დაინიშნა. აქედან გამომდინარე, მას უკვე დახვდა ეს კანონი, რომ მას უნდა ჩაეტარებინა წრისკოლოს კლასიდან კლასში გადასაყვანი გამოცდები. და ეს მისი გამოგონილი არ არის. ძალიან ბევრი ბავშვები ჩაიჭრეს. ორი თემა იყო პროგრამული, ერთი თავისუფალი. პროგრამული პირველი თემა, რომელიც ბავშვებს გავლილი არა. დღეს შეუტარდათ ქიმია და ქიმიის პედაგოგი ითხეს, რომ ეს პროგრამაში არ უსწავლიათ. ბავშვები გამოვიდნენ თვალები დასიებული. ძალიან ბევრი ისეთი უფორმო სათვალიანი ადამიანი მოდის და სასაცილოა, როდესაც ბავშვებს არ უშვებენ სკოლაში და ეს ვიკაც უცხო ადამიანები, სავარაუდოდ კუდის თანამშრომლები, შედიან და გამოდიან, ისე რომ არავის არაფერს ეკითხებიან და რაღაც არაჯანსაღი ვითარებაა თავისთავად. ვანო ჩხარტიშვილი მიხეილ სააკაშვილს, გიგი უგულავას და დავით ბეჟუაშვილს ბრიტანულ სასამართლოში უჩივის. ბრიტანეთში მყოფი ბიზნესმენი მათ ტელეკომპანია მზის ჩამორთმევაში ადანაშაულებს. ჩხარტიშვილის ადვოკატების განცხადებით სარჩელი დასრულების პროცესშია და ქართულ და ბრიტანულ სასამართლოში ერთდროულად შეიტანენ. ადვოკატებმა დღეს ჟურნალისტებს ჩხარტიშვილის წერილიც გააცნეს, სადაც საუბარი იმაზეა, რომ თანამდებობის პირებმა მისთვის მიყენებული ზიანზე პასუხი არა საბიუჯეტო, არამედ პირადი ქონებით უნდა აგონ. მისივე თქმით, ხელისუფლების მხრიდან გამოგონილი ბრალდებები მასზე სისხლის სამართლის საქმის შესაძლო აღძვრის შესახებ მას ვერ შეაჩერებს და განზრახვაზე ხელს ვერ ააღებინებს. ჩვენ გავაცანეთ მედიას და საზოგადოებას ბატონ ივანო ჩხარტიშვილის განცხადება იმის თაობაზე, რომ მან დაიწყო სამართლებრივი პროცესი ტელეკომპანია მზის დასაბრუნებლად და პარალელურად განაცხადა საერთაშორისო სამაუწყებლო კომპანია მზერის დაფუძნების თაობაზე. დღევანდელი ჩვენი თხოვნა მედიისადმი გამოიხატა იმაში, რომ წარუდგინეთ საზოგადოებას ადვოკატები, კერძოდ ბრიტანელი და ქართველი ადვოკატთა კორპუსი, რომელიც ბატონ ივანოს ინტერესებს იცავს ამ საქმეებში.
ამ დრომდე უცნობია სად იყო 8 დღის განმავლობაში გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომელი შინაგან საქმეთა სამინისტროში მხოლოდ იმას ამბობენ, რომ ჯიბლაზე რამდენიმე დღის წინ ქუჩაში ჰოლიდეი ინის სამეთვალყურეო კამერამ დააფიქსირა. 11 ივნის გაუჩინარებული მამუკა ჯიბლაზე სახლში დღეს დილით დაბრუნდა. ჟურნალისტებს მასთან გასაუბრების საშუალება ამ დრომდე არ მიეცათ. ოჯახის წევრები ამბობენ, რომ ის დაღლილია და ისვენებს. ჯიბლაზე უკვე მოინახულეს მეზობლებმა, მათი განცხადებით მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა თამაკმაყოფილებელია. საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაცია მოხარულია იმ შეხედულების გამო, რომელიც კიშინოვის მერს საქართველოში განხორციელებული რეფორმებისადმი აქვს. ამის შესახებ პრეზიდენტის პრეს სპიკერმა მანანა მანჯგალაძემ დღეს გამართულ ტრადიციულ პრეს კონფერენციაზე კიშინოვის მერის თორით კირტია კირტოვაკეს მიერ მოლდოვის პრეზიდენტად მიხეილ სააკაშვილის მიწვევის კომენტირებისას განაცხადა. მე შემიძლია გითხრათ ის, რომ კიშინოვის მერი არის ჩვენ დიდი ხნის მეგობარი, ის საკმაოდ ხშირად სტუმრობს ხოლმე საქართველოს, საკმაოდ კარგად არის გათვითცნობიერებული იმ რეფორმებში, რაც ჩატარდა და მიმდინარეობს საქართველოში. გვიხარია, რომ ასეთი შეხედულება აქვს მას იმასთან დაკავშირებით, რაც საქართველოში კეთდება და მიმდინარეობს. მანანა მანჯგალაძემ ტრადიციულ ბრიფინგზე ფერმერთა მომსახურების ცენტრებზეც ისაუბრა. პრეზიდენტის პრეს სპიკერის განცხადებით ცენტრები რამდენიმე ქალაქში უკვე გახსნილია, სადაც გლეხებს ტექნიკასთან ერთად ლაბორატორიითაც შეუძლიათ სარგებლობა. ასევე გლეხებს კვალიფიციური აგრონომებისგან კონსულტაციების მიღების საშუალებაც აქვთ. მანანა მანჯგალაძემ საპენსიო პაკეტის მატებასთან დაკავშირებითაც გააკეთა კომენტარი და განაცხადა, რომ 1 სექტემბრიდან პენსია 140 ლარი გახდება. უკვე ივლისის თვიდან საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო დაიწყებს თითოეული პენსიონერისათვის დეტალური ინფორმაციის მიწოდებას იმის შესახებ, რომ პოლისები, რომლებითაც ისინი უკვე 1 სექტემბრიდან ისარგებლებენ, რა სახის მომსახურებას გაითვალისწინებს. საქართველოს განვითარების კვლევითმა ინსტიტუტმა პრეზიდენტის ინიციატივა მოსახლეობის საყოველთაო დაზღვევის შესახებ ეჭქვეშ დააყენა. ინსტიტუტის ჯანდაცვის დეპარტამენტის თავმჯდომარე მელენე აზმაიფარაშვილმა საქართველოში სახელმწიფო პროგრამით და ინდივიდუალურად დაზღვეულთა სტატისტიკური მონაცემები წარმოადგინა და როგორც აღმოჩნდა, დაზღვეული მთელი მოსახლეობის მხოლოდ 52% იქნება. შესაბამისად, ეს არ არის მოსახლეობის საყოველთაო დაზღვევა. აზმაიფარაშვილმა პრეზიდენტის ამავე განცხადებაში გაჟღერებულ ფარმაცევტულ საშუალებებზე ფასების დაწევის ინიციატივაზეც ისაუბრა. უნდა გავმარტოთ, რომ ძალიან შორს დგას რეალური მდგომარეობიდან ეს განაცხადი, რადგანაც საუკეთესო ყველაზე ოპტიმისტური გათვლებით ამ ინიციატივის გატარების შედეგად მოსახლეობის მხოლოდ 9% იქნება დაზღვეული რაიმე ტიპის დაზღვევით. კონტროლის პალატის ინფორმაციით ბიძინა ივანიშვილს დაკისრებული ჯარიმების გადახდის ვადა დღეს დღის ბოლომდე აქვს. სასამართლოს მიერ მიცემული 7-დღიანი ვადის ამოწურვის შემდეგ კონტროლის პალატამ სასამართლოს აღსრულების ფურცლით უნდა მიმართოს, რის შემდეგაც პროცედურულად საქმეში აღსრულების ეროვნული ბიურო ჩაერთვება. ივანიშვილის ადვოკატის შალვა თადუმაძის განცხადებით საახსრულებო ბიურო ფურცლის მიღებიდან 5 დღეში ვალდებულია ივანიშვილს აცნობოს საახსრულებო წარმოების დაწყების შესახებ. კონტროლის პალატის ორი ოქმის საფუძველზე თბილისის საქალაქო სასამართლო ივანიშვილი 158,131 ლარით დააჯარიმა, რაც ივანიშვილის ადვოკატებმა სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრეს, შედეგად ჯარიმები განახლდა და მათი რაოდენობა 74,325,065 ლარით განისაზღვრა. ბიძინა ივანიშვილი ჯარიმის გადახდაზე კვლავ უარს ამბობს. ამომრჩეველთა ლიგამ ალტერნატიული კარდაკარი თბილისიდან და ზუგდიდიდან დაიწყო. კარდაკარის ამ პროექტში 2000-მდე რეგისტრატორი იქნება ჩართული, მათ სპეციალური სამდღიანი ტრენინგი ჩაუტარდათ. სავარაუდოდ სამუშაოების დასრულებას ლიგაში 2-3 კვირაში ვარაუდობენ. ორგანიზაციაში ამბობენ, რომ ხარვეზების შესახებ ინფორმაცია სიების დასუსტების სახელმწიფო კომისიას 1 აგვისტომდე მიეწოდება, ხოლო შემდეგ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. სიების შემოწმებასთან ერთად ამომრჩეველთა ლიგა კვალიფიციური კადრების მომზადებასაც გეგმავს, რომლებიც შემდგომში არჩევნებს დააკვირდებიან. დღეიდან დაიწყო ამორჩეველთა ლიგამ კარდაკარ შემოწმების პრინციპით ერთიანი საარჩევნო სიის შემოწმება. ეს პროცესი ჩვენს მხრიდან მაინც გამართებოდა, მიუხედავად იმისა, პრეზიდენტი შექმნიდა თუ არა სახელმწიფო კომისიას, რომელიც ანალოგიურ საქმიანობას ეწევა საარჩევნო სიები დღეს არსებული საჭიროების შემოწმებას, დაზუსტებას.
Koalicija Kartuli Otsnebis ახალგაზრდულმა ორგანიზაციამ კამპანია ჩემი უფლება ვიცოდე დაიწყო ახალგაზრდებმა სპორტის სასახლისა და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიმდებარე ტერიტორიებზე ფლაიერები დაარიგეს და მოსახლეობას 21 ივნის მედიის მხარდამჭერ სიგნალების აქციაზე მისვლისკენ მოუწოდეს. ახალგაზრდული მოძრაობის წარმომადგენლებს მიაჩნიათ, რომ ნებისმიერ ადამიანს აქვს ობიექტური ინფორმაციის მიღების უფლება. გეგმავთ სიგნალების აქციას მთელი თბილისის მასშტაბით მედიის სოლიდარობის ნიშნად. მოგახსენებათ, დღეს მედია და ზოგად სიტყვის თავისუფლება საკმაოდ დიდ ზეწოლას განიცდის და 21 საუკუნეში ჩვენ არ უნდა გჭირდებოდეს შეხსენება ხელისუფლებისთვის, რომ მედია უნდა იყოს თავისუფალი. ჩემი უფლება ავიცოდე გამოხატავს მედიის მხარდამჭერ კამპანიას, რომლის ფარგლებშიც მოვითხოვთ რადიოსიხშირეების აღდგენას საზოგადოებრივ ტრანსპორტში და მეორეს მხრივ მოუწოდებთ ხელისუფლებას შეწყვიტოს ძალადობა ეს უსამართლო ზეწოლები თავისუფალ მედიაზე, რომელიც დღეს ხდება. ჩვენ ეხმარებით მძღოლებს და ანუ გვერდში უდგავართ რაც შეგვიძლია, ანუ ბარგებს ფლაიერებს, ეს იმისია სოლიდარობის ნიშნად. თბილისის მერიასთან თმოგვის ქუჩის მცხოვრებლებმა აქცია გამართეს. მოსახლეობა მერიისგან ქუჩის კეთილმოწყობას ითხოვს. მათი განცხადებით დაწყებული გზის არეაბილიტაციო სამუშაოები მოულოდნელად შეჩერდა, რის გამოც წყლის მიწოდების პრობლემა შეიქმნა. თმოგვის ქუჩის მოსახლეობის აქციას პარტია თავისუფალი საქართველოს წევრი ალექსანდრე შალამბერიძე შეუერთდა. გვდანი ნაძალადევის გამგებლის განცხადებით, ნაძალადევში პარალელურ რეჟიმში 48 ქუჩის აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს და მათ შორის ერთ-ერთი თმოგვის ქუჩაცაა. ეს აქცია აქვს ნაძალადევში თმოგვის ქუჩაზე, ბეჟანიშვილის ქუჩაზე მცხოვრებ მოსახლეობას, რომელსაც არა აქვს ზედა სასწრაფო და დაჭერდეს, სასწრაფო ვერ ამოდის. ჩვენი მოთხოვნაა, რომ სასწრაფოდ დაუყოვნებლივ დაიგოს გზები ამ ქუჩაზე, რათა ადამიანებს ჰქონდათ ნორმალურად სახლში მისვლის საშუალება. წერილობითაც მიმართეთ მერიას, მაგრამ ჯერ გვაქვს რომ შედა სამუშაოები ეს კორპუსებთან ალბათ ეთყობა გამიგედა, როდის გააკეთებენ მაგას არ ვიცი. იქიდან გამომდინარე რომ დღეს სამუშაოები მიმდინარეობს ქსოვრელის ქუჩაზე, რომელიც თმოგვის ქუჩის გადამკვეთია. ქსოვრელის ქუჩა დაზიანების ხარისხითაც და სიდიდითაც გაცილებით აღემატება თმოგვის ქუჩას. კომუნიკაციები განლაგებულია ქსოვრელის ქუჩაზე, მიმდინარეობს სრული რეაბილიტაცია ქსოვრელის ქუჩისა, რისი დასრულების შემდგომაც შესაძლებელი იქნება და განხილული იქნება თმოგვის ქუჩის რეაბილიტაციის საკითხი. საქართველოს დემოკრატიული პარტიის ლიდერი გიარ თორთლაძე ბიძინა ივანიშვილს რუსეთთან თანამშრომლობაში ადანაშაულებს. მისი განცხადებით, ივანიშვილის პარტიაში რუსული ფული ტრიალებს, რაც რუსეთთან თანამშრომლობის პირდაპირი ნიშანია. თორთლაძის თქმით, ქვეყანაში ორი ტიპის ძალა გამოიკვეთა, პრორუსული და პროდასავლური, რომლის წარმომადგენლები ივანიშვილის კოალიციაში არიან გაერთიანებული. გია თორთლაძის თქმით, ივანიშვილი პოლიტიკოსების მოსყიდვას ცდილობს, რასაც არჩევნების შემდეგაც გააგრძელებს. თორთლაძის თქმით, ივანიშვილის პარტიას მალე ბევრი პოლიტიკოსი დატოვებს. რუსეთს დაუბრუნდა ჩვენ ბიჭებს და 12 აიყიდა ივანიშვილმა პოლიტიკოსები, რაღაც გარკვეული რაოდენობა, მერე წეცდება რომ შესული დეპუტატები იყიდოს. ეს ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ ამაში ეჭვი არ მეპარება, რამის ცდელობა იქნება, რომ მან უკვე მოგებული, დამთავრებული არჩევნები, მოგებული იქნება წაგებული არაქნიშობა, დასრულებული არჩევნების შემდგომ იქნება დიდი ცდელობები იმისა, რომ მან კონკრეტული დეპუტატები იყიდოს. ნაციონალური მოძრაობა წინასაარჩევნო კამპანიას განაგზობს. გიორგი ბარამიძე დიდუბეში კენჭისხას კიდევ ერთხელ აპირებს. დიდუბის რაიონში მასთან შესახვედრად 30-მდე ადამიანი შეიკრიბა. ბარამიძემ ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო პროგრამა გააცნო მათ. სიღარიბის დაძლევა, უმუშევრობის პრობლემის მოგვარება, პენსიების გაზრდა, ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა, განათლების სისტემის სრულყოფა. ამ რეფორმების გასატარებლად ნაციონალები დამატებით მომდევნო 4 წელს ითხოვენ. გვინდა რომ რაც დავიწყეთ ეს დაწყებული საქმე ლოგიკურად გავაგრძელოთ. ვეცდებით რომ ყველას მიმართ ვიყოთ კეთილგანწყობილები, ყველას საღაზრს მოусმინოთ, ყველას საღალ კრიტიკას პატივისცემთ. ეს გაჭირებული ხალხი მაშინ გახსოვხართ, როცა რო თქვენ ჭირდებათ. ხალხი ერთხელაც თუ გახსენებიან, გინდა გადასახადებს, აი 100 ლარი პენსია მაქვს, 80 ლარი გადასახადი მომდის. კი ბატონო, მეტყვი რომ შოკი არ ჩართო, გაზი არ ჩართო. თუ ისე გინდა ასე მომკვდარვარ, გინდა ისე მომკვდარვარ, ხო? არა. არა, მნიშვნელობა. თუ მიგიტანიათ ეს რომელიმეს გურთან, რომ აი ცოდვები არიან, ჩვენი დედისტოლები არიან, ან ჩვენი მშობლები არიან. ასე ერთი აზრი ყველგან ვერ იქნება, ქალბატონო. ზოგს ესეთი მოწოს, ზოგს ისეთი მოწოს. თუ სხვა მოგწოთ, თქვენ იმას დაუჭერთ, ხო? პრობლემა არ არის, ქალბატონო.
ახალი მემარჯვენეები დასავლეთ საქართველოში მცხოვრები მოსახლეობის ერთ-ერთ უმთავრეს პრობლემაზე მცენარების მავნებლების წინააღმდეგ რადიკალური ზომების მიღების აუცილებლობაზე საუბრობენ. მანან ნაჭყევიას განცხადებით მოსახლეობა რთულ მდგომარეობაშია. ახალი მემარჯვენეები სოფლის მეურნეობის მინისტრს პრობლემით დაინტერესებისკენ მოუწოდებენ. მე და დავით გამყრელიძე რამდენიმე დღის წინ გახდით სამეგრელოს რეგიონში და განსაკუთრებულად მძიმე მდგომარეობა შემიძლია ვთქვა რომ არის სწორედ ამ რეგიონში, ხობის რაიონში. ნახეთ აბსოლუტურად გაფრთხვნილი ხეები, რომლებსაც შეჭმული აქვს ტოტები. ნახეთ უკვე შიშის პირას მყოფი მოსახლეობა, რომელიც ვარაუდობს, რომ წელს მათ ხილის მოსავალი არ ექნება და ხელისუფლების მხრიდან არანაირი რადიკალური ზომები და არანაირი აქტიური ჩარევა ამ პროცესში არ მიმდინარეობს. მე გაკვირვება შემიძლია გამოვხატო უბრალოდ, როგორ ახერხებს სოფლის მეურნეობის მინისტრი ბატონი ზაზა გოროზია გადაადგილდეს საქართველოს სხვადასხვა რაიონში და გვერდი აუაროს ამ პრობლემას. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგზობთ. მექსიკაში დიდი ოცეულის სამიტის ფარგლებში ბარაკ ობამასა და ვლადიმერ პუტინის ორმხრივი შეხვედრა შედგა. ორი ქვეყნის ლიდერის მოლაპარაკება დაღრულ კარს მიღმა 2 საათს გაგრძელდა. მხარეებმა ხელი მოაწერეს ერთობლივ განცხადებას, რომლის თანახმად ორივე ქვეყანა მზადაა შეასრულოს სტრატეგიული თავდასხმითი შეიარაღების შესახებ დადებული შეთანხმება. ასევე ერთობლივად იბრძოლონ ტერორიზმის წინააღმდეგ და განაგრძონ მოლაპარაკებები ევროპაში რაკეტ საწინააღმდეგო თავდაცვის სისტემაზე. ვლადიმერ პუტინი და ბარაკ ობამა სირიაში ძალადობის დაუყოვნებლივ შეწყვეტას ემხრობიან. ხარები ასევე თანხმდებიან, რომ სირიელ ხალხს უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა დამოუკიდებლად და დემოკრატიული გზით აირჩიოს თავისი მომავალი. ჩვენ საერთაშორისო პრობლემებზე ვისაუბრეთ, მათ შორის სირიაზე. თემატური შეხების ბევრი საერთო წერტილი ვიპოვეთ. სირიის საკითხის განხილვისას შევთანხმდით, რომ ძალადობა უნდა შეწყდეს. სამოქალაქო ომის თავიდან ასაცილებლად და ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში ნანახი საზარელი მკვლელობების შესაჩერებლად პოლიტიკური პროცესის დაწყება აუცილებელია. ჩვენ პირობა დავდეთ, რომ საერთაშორისო ძალებთან ერთად, მათ შორის გაეროსთან, კოფიანანსა და ყველა დაინტერესებულ მხარესთან თანამშრომლობით ამ პრობლემის გადაჭრის გზას ვიპოვით. დიდმა ბრიტანეთმა საბრძოლო ვერტფრენებით დატვირთული რუსული ხომალდი ალაიდი აიძულა უკან გაბრუნებულიყო. ბრიტანულმა სადაზღვეო კომპანიამ სტანდარტ კლუბმა რუსულ ხომალს დაზღვევის ხელშეკრულება გაუქმა მას შემდეგ, რაც მიიღო შეტყობინება, რომ ბორძე სირიისთვის განკუთვნილი Mi-25 ტიპის საბრძოლო ვერტფრენები იყო. ხომალდი დაზღვევის არქონის გამო შოტლანდიის სანაპიროებთან გააჩერეს, რუსული სატვირთო გემი იძულებულია უკან დაბრუნდეს. მეაბოხე ქურთების თავდასხმას თურქეთის შეერაღებული ძალების 8 ჯარისკაცი ემსხვერპლად დაჭრილია 15 სამხედრო მოსამსახურე. ირანისა და ერაყის საზღვართან ახლოს ქურთისტანის მუშათა პარტიის ძალებმა თურქ ჯარისკაცებს ჩასაფრება მოუწყეს. საპასუხოს როლის შედეგად 10 ქურთი მეაბოხე მოკლეს. ქურთი მებრძოლების ჯგუფი თურქეთის ტერიტორიაზე ერაყიდან გადავიდა. მუსლიმანი ძმების მხარდამჭერები მოჰამედ მორსისთვის სრული საკონსტიტუციო ძალაუფლების გადაცემა სითხოვენ და სამხედრო საბჭოს სახელმწიფო გადატრიალებაში ადანაშაულებენ. ეგვიპტის საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები ხვალგახდება ცნობილი, თუმცა მორსიმ თავი გამარჯვებულად უკვე გამოაცხადა. პრეზიდენტის ინაუგურაციამდე ეგვიპტეს სამხედრო გენერალიტეტი მართავს. ქვეყანაში დროებითი კონსტიტუცია გამოცხადა, რომლის მიხედვითაც სამხედრო საბჭოს კანონის აღსრულების სრული უფლება აქვს. დროებითი კონსტიტუცია საპარლამენტო არჩევნებამდე არ შეიცვლება. ეგარ გავიგე, ვინ ირჩევს პარლამენტს, ხალხი თუ საველე მეთაურები? ახლა ჯარისკაცები ყველაფერს აკონტროლებენ, ძალაუფლების დათმობას და ყაზარმებში დაბრუნებას არაპირებენ. სამხედროები მუჰამედ მორსის საპრეზიდენტო ძალაუფლებას ართმევენ და ბევრ დაბრკოლებას უქმნიან. პაკისტანში პოპულარული მომღერალი ქალი მოკლეს. 24 წლის ჰაზალა ჯავედი მამასთან ერთად ავტომობილში ჩაცხრილეს მომღერალს მოტოციკლიდან 6 ტყვია ესროლეს. 2009 წელს ჰაზალა ჯავედის თალიბებმა სიმღერის შეწყვეტა მოსთხოვეს წინააღმდეგ. შემთხვევაში მოკლით დაემუქრნენ მომღერალი. იზოლებული გახდა თალიბების კონტროლქვეშ მყოფი პეშავარის პროვინცია დაეტოვებინა, თუმცა საესტრადო კარიერა არ შეწყვიტა. თალიბებთან ერთად მკვლელობაში ეჭვმიტანილი ჯავედის ყოფილი მეუღლეც. დასავლეთ იაპონიას ტაიფუნი გუჩოლი უახლოვდება. 40,000-მდე ადამიანი მოსალოდნელი ევაკუაციის შესახებ უკვე გააფრთხილებულია. ქარის სიჩქარე წამში 50 მეტრს აღწევს. ციკლონმა უკვე გაანადგურა სამხრეთით, გადაუარა სამხრეთით კუნძულ ოკინავას, სადაც ძლიერი ქარი და წვიმა არის. უამინდობის გამო აეროპორტებში 300-ზე მეტი რეისი გადაიდო. დროებით შეწყვეტილია საზღვაო მიმოსვლას. მეტეოროლოგების პროგნოზით ტაიფუნი საღამოს კუნძულ კიუსიუს დაატყდება თავს, რის შემდეგაც გუჩოლი იაპონიის მთავარ კუნძულ ჰონსიუს ცენტრალურ ნაწილს გადაულის. მოსალოდნელია მეწყერი და წყალდიდობა.
Literaturul concursului Sabas პირველი ეტაპი დასრულდა, ჟიურიმ წლევანდელი ფინალისტები გამოავლინა. Კონკურსზე წარდგენილი 198 წიგნიდან ფინალურ ეტაპზე 52 ავტორის ნამუშევარი მოხვდა. პრემიის მიზანია წლის საუკეთესო წიგნების გამოვლენა. საპრემიო ფონდი 40000 ლარს შეადგენს, რომელსაც გამარჯვებულ ავტორებს TBC ბანკი გადასცემს. Sabas რიგით მეათე დაჯილდოება ივნისის მიწურულს გამართება, სადაც ჟიური 9 ნომინაციაში გამარჯვებულ კანდიდატებს გამოავლენს. Saba aghnishnas tavisi vtkat arsebobis 10 წლის თავს და მნიშვნელოვანია და ალბათ ძალიან ბევრი სიახლეც გვექნება ამ კუთხით და ეს არის ერთადერთი მე ვფიქრობ დამოუკიდებელი თავისუფალი ლიტერატურული პრემია რომელიც ვთქვათ საკუთარი ინიციატივით და სრულიად არსებობს. Saba გაიცემა ტრადიციულად 9 ნომინაციის მიხედვით, აქედან 8 ნომინაცია არის კონკრეტულ წიგნთან დაკავშირებული, ეს არის საუკეთესო რომანი, პროზაული კრებული, პოეტური კრებული, დებიუტი, პიესა და ასე შემდეგ. მე-9 ნომინაცია გარკვეულწილად უფრო ისეთი განსხვავებული მნიშვნელობის არის, ამ ნომინაციის სახელი არის ლიტერატურის განვითარებაში შეტანილი წვლილისათვის პრემია. Am დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ზუსტად 6 საათზე დავუბრუნდებით დროებით.